Ragața mea e de mi-a spus ce s-a smerit, smerit, dar ragața că mi-a terminat, am trebuit de distrus țavale mele. Deda s-a dat urecă de autharno, mi-a pe baușebis mole, la zidzat mușa obdita, deda am dare, kina, deda ce mi zidzeb și gazdrdili, șuili zidzat rogor unda mușa obdita, da, da, iți coama ze ertiam, pa. Mi s-a și oale bățchi, iar oro, vreau de Adamien, să Adamien, tan, შეხვედროდა დალაპარაკებოდა მოფერებოდა ყველაზე ძნელი იყო აი ეს ტკივილი რომელიც იქიდან მოგყვებოდა ჩამოსული ხარ ემიგრანტი ხარ ენა არ იცი გენატრება იქი ყველაფერი გაქცევდა მაგრამ ამავე დროს უკან იყურები რომ შენს უკან იმხელა ჯარი დგას იმხელა შენი მეგობრები შენი ოჯახი შენი დედა мама სულ აბსოლუტურად რომელიც შემოყურებენ და რომელთაც შენი იმედი აქვს რომ დაეხმარები. მას შემდეგ რაც დააგროვებს ელემენტალურ დანაზოგს, ემიგრანტი გადადის მეორე ეტაპზე. ცდილობს გახდეს მასპინძელი ქვეყნის საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი. იწყებს იმ ცხოვრების ცით ცხოვრებას, რომლითაც ის საზოგადოება ცხოვრობს. იმავე გუნდებს გულშემატკივრობს. იმავე მუსიკას უსმენს. Am dros უკვე აღარ ფიქრობს იმაზე, რა ჭამოს და სად დაიძინოს. Ვერ გეტყვით, რომ აი მარტო პირველი წლები გამიჭირდა და მერე არა. Მე სულ აი შუა გახლეჩილი ვარ ორად. გული სული იქ ამაკ, მაგრამ გონებით ხვდები, რომ საჭიროა, ოჯახს ეს საჭირდება, ბავშვებს ეს საჭირდებათ. Ziritadi, კაცები არიან მშენებლობაზე ziritadi. ყოველდღიური მუშაობა ყოველ დილით 7 საათზე, 8 საათზე გვიწევს გასვლა და ფიზიკური შრომა. Მაგრამ ერთის მხრივ ამერიკა მასშტაბურია შრომა. Მასშტაბებია ძალიან დიდი და დრო არ აქვს არავის. ყველა მუშაობს, ძალიან ძალიან მაგრად მუშაობენ. გუჭირს რომელია ძალიან გუჭირს. Მაგრამ ოჯახის ჩენის მიზნით აი ესე ვიჭიროთ სხვა რაღაცა. აქ თითქმის 40% ხელფასის მე აქვს საცხოვრებელს კიდე მაგას 20 დაუმატოთ საკვებზე, ტრანსპორტზე და რაც რჩება ეს არის ის ფული ის თანხა რასაც აგზავნიან და ეხმარებიან თავიანთ ახლობლებს, მეგობრებს. ქართველები ვიცი ლექციებს კითხულობენ. Ძოლები არიან ბევრი. ქალები მუშაობენ, მაგალითად ჩემი მეუღლე უფროსი მზარეულია. ხალხო, აქედან გაგზავნილი ფული საქართველოში არ იხარჯება, იფლანგება. უკვე ის შვილი დედას არ ზოგავს. ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, იშოვი ფულს, სამსახურს, ხელფას, ყველაფერი გექნება სტაბილურად, მაგრამ მდიდარი გახდებია. უკიდურესი გაჭირვების დროს ქართველ ემიგრანტებს აქაც დედა ეკლესია მოევლინათ ნუგეშად. ქართული სამრევლოს პირველი სულის ჩამდგმელი და წინამძღოლი კი გახლავთ მამა ალექსანდრე თანდილაშვილი, რომელიც 1992 წელს სასწავლებლად ჩავიდა ამერიკაში. ეს არის ადამიანი, ვინც ჩვენს ტკივილს ატარებს, ეს არის ადამიანი, ვინც ქშველის როცა ძალიან ძალიან გვიჭირს. ყველაზე დიდი ცვლილება, რაც ჩვენს ცხოვრებაში მოხდა, არის ის, რომ აი ეს ტაძარი შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში. მესამე ეტაპი ემიგრანტის ცხოვრებაში ერთგვარი გამოღვიძება. ის თავისუფლდება მონური ფსიქოლოგიისგან. აანალიზებს, საიდან მოვიდა და რა დახვდა. უცბად ხვდება, რომ მისი ქვეყნის კულტურა არაფრით ჩამოუვარდება მასპინძელი ქვეყნისას. Და უჩნდება სურვილი თავისი მშობლიური იქაჩვენოს. სამშობლოს უსკვა. Şule.
იმიტომ რომ მარტში და აპრილში რა თქმა უნდა შემოდგომაც არ არის და ჩილეში მარტში მარტის ბოლოს იწყება ადრე შემოდგომა. ყველა მიცის ჩვენი ტრადიცია და ყველა უკვე შეგუებულია რომ ჩვენ მოქეიფეები ვარ და ჩვენ ვარ დროის მატარებელი ხალხი. ამის შემდგომ ემიგრანტი უკვე თანამემამულეებს უკავშირდება და ყველანი ერთად ცდილობენ ერთ საზოგადოებად თუნდაც დიასპორად ჩამოყალიბდნენ. Პირველი ასეთი ერთობა პავლე კვარაცხელიასა და ვანო კობახიძის თაოსნობით შეიქმნა 1931 წელს. ამ ერთობამ მრავალი წელი იარსება, მაგრამ ჩვენამდე ვერ მოაღწია. საჭირო გახდა ყველაფრის ხელახლა დაწყება. Არ არსებობს ქართველი აქ სადმირომება სამსახურში, სულ დაბალი საფეხურიდან რომ დაიწყოს, აუცილებლად დააწინაურებენ, აუცილებლად თავს გამოიჩენს და რაღაცა ან დირექტორი, ან მენეჯერი, ან პრეზიდენტია. დიმიტრი ტვილდიანი 1989 წელს თბილისის კარდიოლოგიური ინსტიტუტიდან მიიწვიეს სამუშაოდ ნიუ-იორკში. დივი გაბლიანის დახმარებით მან ამერიკაში შექმნა ქართული გარემო ჩვენი ექიმების კვალიფიკაციის ასამაღლებლად. შემდგომ კი დაუღალავი და მახვილ გონივრული შრომის შედეგად დაარსა სამედიცინო ინსტიტუტი აიეტი, რომლის წყალობითაც 100-ზე მეტმა ქართველმა სტუდენტმა ჩააბარა ამერიკის სალიცენზიო გამოცდა. წარმატებით დაამთავრა რეზიდენტურა და ამჟამად წამყვან კლინიკებში მუშაობენ მაღალი ანაზღაურებით. 100 ექიმი, მაღალკვალიფიცირებული, სხვადასხვა სპეციალობაში ძალიან დიდი ძალა არის საქართველოსთვის. ეს რევოლუციური ძალა არის, რომელიც ნამდვილად გამოიწვევს ჯანდაცვის მკვეთრ გაუმჯობესებას, როგორც კი ეს ექიმები ჩამოვლენ საქართველოში. ამავე ბაზაზე 2003 წელს ნიკოლოზ ჩხეიძის ხელმძღვანელობით დაფუძნდა ასოციაცია „თვისტომი“, რომელიც ქართველ ემიგრანტებს უანგაროდ ემსახურება მრავალმხრივი სამედიცინო კვლევებითა და მკურნალობით. მე მაგალითად ჩამოსვლისთანავე შევეცადე, რომ ჩემი საქართველო თვითონ მომეწყურა ჩემთვის და ჩემი ახლობლების და მეგობრების მეშვეობით ეს შევეცადე და წარმატებითაც გავაკეთე. პრინციპში ეს ორგანიზაციას თავისთავად მეხმარება, რომ ჩემი თავი ჩემს საქართველოსთან დაახლოებულად ვიბრძნო. საეკლესიო და საქვეყნო საქმეების აქტიური თანადგომით გაითქვეს სახელი საქართველოს საპატიო კონსულმა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მეცენატმა ლაშა დარბაიძემ და ფონდი ქართული ამერიკის დამფუძნებელმა ბიზნესმენმა გურამ შალუტაშვილმა. ეს ნახავთ ძალიან ბევრ ქართველ პროფესიონალურ ექიმს, ინჟინერს, დიზაინერს, არქიტექტორს. შვილები სწავლობენ, სტუდენტები არიან, მეუღლე ექიმია და მუშაობს თავისივე სპეციალობით. მე მუშაობ კომპანიაში იტალიელებთან ვარ და რესტავრაცია და არქიტექტურული კომპანია, საცაკეთდება ინტერიერები და ექსტერიერები და ეს დიზაინი და ყველაფერი. დავაკეთე ჩემი სამშენებლო კომპანია დიდი და ნიუ-იორკში თვითონ ქალაქში ვაშენებს სახლებს და საკმაოდ წარმატებულადაც. უფროსმა ბიჭმა ამერიკაში გაითქვა უკვე თავის ხატვის სახელი. ვა! დიდ მხატვარს ეძახიან უკვე ამერიკელები. უცროს ჯორჯიან ენიმალს ეძახიან ჭიდაობაში. ჯორჯიან ენიმალი, ვინც არ იცის, ქართველ ცხოველს ეძახიან. ვა! ბალტიმორის პირველი ფალავანი გახდა წელს. უკვე შეიძლება ითქვას, რომ ქართულმა ემიგრაციამ სახე შექმნა თავის. წარმატებას ჩვენმა ერთიანობამ მიაღწია კონკრეტულ პროექტებში. წელს წმინდა სინოდის განჩინებით ოკეანის გაღმა შეიქმნა ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის ეპარქია, რომელსაც ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი ჩაუდგა სათავეში. ერთმა ბიზნესმენმა მითხრა რამდენიმე დღის წინ, რომ მთელი ჩემი ყურადღება მინდა გადავიტან ფილადელფიის ტაძარზე, ასე რომ არა მარტო ის, მეც მთელი ჩემი ყურადღებით იქნება გადმორთული თქვენსკენ. გაიხარეთ, იხარეთ და მინდა. უახლოეს პერიოდში მინდა რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი საკუთარი მინდა. ამერიკაში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტთა მთავარი წარმატება კი წმინდა ნინოს ტაძრის გახსნა სტეიტენ აილენდში, რომელიც 2011 წლის 22 მაისს ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპისკოპოსთან, მეუფე მელქისედექთან ერთად საზეიმოდ აკურთხა ბათუმისა და ლაზეთის, ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრიმ. ეკლესია თუ ერთადერთი არ არის ერთ-ერთი ძალა ჩვენი თანამემამულეების უცხოეთში გაერთიანებისა და არ დაკარგვისა იმ ფიქრისა, რასაც
ჩვენი უძვირფასესი და უსაყვარლესი სამშობლო ქვია. Ამაღელვებელი განცდა არის, რომ გადმოცემა არ შეიძლება ამ განცდის. ეს არის რაღაც სასწაული, აი ამაღლებული რაღაცა, აი გულის ამაფრიალებელი და ძალიან ძალიან კივილიანი განცდა, რომელიც სიხარულისგან ტკივა. მინდა ქედი მოვიხარო თქვენს წინაშე, თითოეული თქვენგანის წინაშე. თქვენ მართლა გმირები ხართ, რასაც აკეთებ შორს საქართველოსთან, სამშობლოსთან შორს. მადლობა უფალს, მადლობა მამა ალექსანდრეს. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მერფა დაუცოს თავის ოჯახით და ყველა ქართველი მრევლი. ძალიან მიყვარხართ. აქ ისეთი ახლობლები დავინახე, ერთს გამოყოფ ადამიანი, რომელმაც 11 წელი მზარდა. ალბატონი ქეთევანი, ძიწურაშვილი. ათი წლიდან მოყოლებული მოქმედებს უკვე 12-მდე სამრევლო ვაშინგტონში, ნიუ-იორკში, ფილადელფიაში, პენსილვანიაში, დასავლეთ სანაპიროზე, კერძოდ სან-ფრანცისკოში და ლოს-ანჯელესში. ერთი წლის წინ ჩვენ გახდით ჩიკაგოში და იქ ამოქმედდა ახალი სამრევლო, სადაც მსახურობს მამა მატათა. ეს ყველაფერი აქ, რაც არის ტაძარი ჩიკაგოში, რაც არის ქართული გაკეთებული, ყველაფერი გაკეთებულია მრევლის შემოწირულობით და იმ ადამიანებს, ვინც ფედაღამე ამაზე ფიქრობდა და ფედაღამე ამაზე ზრუნავდა, რომ აქ რამე ქართული ყოფილიყო. ქართველი კაცისთვის ხელოვნებასთან მიმართება პირდაპირ სამშობლო სიყვარულთან იგივდება. ემიგრაციაში ამან ორმა გადიჩინა თავი. ყველასთვის ცნობილი ნიკო ნადირაშვილი და ანსამბლი საუნჯე უკვე 13 წელია ნიუ-იორკიდან აგრძელებენ ფოლკლორისა და ქართული ფესვების მსახურებას. ჩვენი დაუვიწყარი მსახიობები, მომღერლები, მოცეკვავეები ერთ კომპანიად ჩამოყალიბდნენ, რომელსაც საქართველოზე უზომოდ შეყვარებული ამერიკელი კაც ვიქტორ სიელსონი უდგა სათავეში. ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს ცხოვრების მთავარი საზრისისა და ძირითადი ღირებულებების ძიებაში გზაზე წააწყდა ქართველებს და პირველად ჩვენებურად შეკაზმული ბადრიჯანი და ქართული სტუმარმასპინძლობისა და კულტურის ფენომენიც მაშინ დააგემოვნა. შემდეგ ნიუ-იორკში ქართველებსაც მოუყარა თავი. პირველი კონცერტებიც გამართა და თანამეცხედრედად ჩვენი კულტურის უზადოდ მცოდნე ლია ბახტურიძე შეარჩია. მე არა ვარ მხოლოდ ამერიკელი, რომელიც სწავლობს ცეკვას, იმიტომ რომ ისე ამოვნოს. ეს ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე უბრალოდ ცეკვა. ქართული ჩოხაჩი არის ცოტა, ქართულად ცეკვავს, ქართული სიმღერა ის. დააბარა, ვაზი ჩამომიტანე. ქართული ვაზი. მე და ქალბატონი ხათუნა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ბავშვები იყვნენ, იცი, ქართველები იყვნენ და ქართველებად დარჩნენ და გული ჰქონდათ ქართველებს. შორენა ბარბაკაძის შრომის ნაყოფია ქორეოგრაფიული ანსამბლი ფესვები. აქ ყველა ჩემია, ყველა ჩვენია, ეს ჩვენი ვალდებულება არ ამბავშმა იმღეროს და უკრას იცეკოს და ბოლო-ბოლო იქართველოს. თეატრალურ დასკი ლია ბახტურიძე გასათავეში. ის აგრეთვე დიზაინერიცა. და რაც მთავარია, კარგი ქართველი. და თუ თითოეული ჩვენთაგანი ქართულ საქმეს ვაკეთებთ, იმიტომ კი არა, რომ გავხდეთ პოპულარულები, რომ მივახციოთ რაღაც თანამდებობას და ასე შემდეგ, უბრალოდ ჩვენი სულით და გულით, იმიტომ რომ გვიყვარს, იმიტომ რომ გრძნობთ და იმიტომ რომ გვინდა შევინახოთ. ყველაზე ძნელი კი ქართველი ემიგრანტებისთვის მეოთხე ეტაპი აღმოჩნდა. თითქო უკვე გადალახა კრიზისი. წარმატებასაც მიაღწია უცხოეთში. პატარა საქართველოც მოაწყო შემოგარენში. თითქო უნდა დადგეს ჟამი ხალისის, ბედნიერების და უცებ მოულოდნელად თავს